ქუთაისში ბუილოლოვის დღესასწაულის, როგორც საქველმოქმედო დღესასწაულის აღნიშვნა, 1914 წლიდან დაგვირდა. ბუილოლოს, როგორც ბუნებრივ ანტიბიოტიკს, ტუბერკულიოზ საბრძოლაში სიმბოლური დატვირთვა ჰქონდა. გაზაფხულის ამ დღეს გაყიდული ყვავილებიდან მიღებული შემოსავალი დაავადებულთა სასარგებლოდ იხარჯებოდა. ბუილოლობა ტარდებოდა გაზაფხულზე, აპრილის ან მაისის დასაწყისში. თეთრი ბუილოლის დღის იდეა დაიბადა სკანდინავიის ქვეყნებში. პირველად კი მისი აღნიშვნა და ორგანიზება მოხდა შვედეთში, 1908 წლის 1 მაისს. პირველად ბუილოლობა ქუთაისში, 1900 წლის წინ აღნიშნეს. ფოტოზე, რომელიც ეროვნულ არქივში ინახება, ქალაქის ცენტრალურ ბაღში გამართული პირველი ბუილოლობის საზეიმო კადრია ასახული. ბუილოლობა გიმნაზიად გოგონას, ალექსანდრე ჩიქოვანის ინიციატივას და საქველმოქმედო აქციას უკავშირდება. გიმნაზიალმა გოგონებმა ბუილოლობის გაყიდვის აქცია მოაწყვეს, რომ ტუბერკულოზით დაავადებულებს დახმარებდნენ. ამ აქციას შემდგომში ტრადიციის სახე მიეცა და ქალაქის დღესასწაულად გადაისახა. დღეს 2 მაისია, ბუილოლობას გილოცა.